Scăuși șeurăs în opelisit, obit batumi samuțta merte, da uțta meate sarce, nobnemse, comisist, eurabiare samta urubus sectorist, tam cu ureblepsi martaudnen, hithelul tamunat robistan, ahmad comisist, eurabi, tam cu ureblepsi sarceurist, da cerisa șuale basarat leudnen. Rastcer, ratomcer, esararist arhueva, muica de armcalia, da, se șemdec, da, șemdec, rodesat, miuhedeu, da, mi se da, icera, sarce urebi, da, tam cu ureblepsi mothovna, iho, iseti categorii ulirom, da, mi registrire, sarce. Am să mă cuam atmi mart ca hizia nebulit. Onit sau bari, la ce îmi dec și urat opel ganț ha de bepsi gada vida. Sarcev nou bnebze da pixire bulis, a ce vari pirda pira i sa heba comisiei steure, bishel pasebze. Cels olkis cadet scotile bit comisiei, ram de nimete su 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 bisca montlieni hel pasida ekvita. Patumi samut sta metra mede sa olku sarcev nou comisiei, arumat gen lebistuis, slevandeli incidente bi molod neli armocna, i se nimom htar psihologii ur pactore psucau șireben. Miu cred că ați mici sală trainingere pentru că în condă mutmi va trima să sau bari ro. Am crezut beliaris. Adamiani romel scris cu iscop sarcea unui bis. Carga chatare băși. Coșem trebuie bii rom sarcei vartan mimerte băși. Ico agresia sau bunu sarcea unu comisie este trebuie bida. Nu a trimis a psihologiul să câte tân coșacme. Adamiani pe sarcea ta aut problema sarcei vartan mimerte băși. Lucra sarcei vari zareba. Mă tu ucir tu pe tweet controli, da, ta ușe ca veba. Mi vii că te-am de nime zime în carguleba. Jurnalistii Jaba analize romeli țarce un proces hulos și acuit de boda și nici nu evit cahizie nebulma comisiei țeure mă oblina în gazeves. Tumța am dam scausi dar cu obistui comisiei țeure m-am holot capt hileba miro. Განსაკუთრებულ სურათი ჩვენ დაგვთან საციხურზე დავაფიქსირე რამოდენიმე დარღვევა, მაგრამ ჩემი საჩივარი არ გაატარეს რეგისტრაცია შემოვანს დარმომცეს შესაძლებელი დოკუმენტაცია, ასევე შემიზღუდეს ვიდეო გადაღება და მაიძულეს რომ გავამერთო თქვა ჩემი ვიდეო და ასევე დამიმუქთა რომ გამაძევებდნენ ამ უბნიდან. Მე მოვერიდე სიტუაციის გართულებას და დავტოვე ეს უბანი, საალკო კომისიაში განიხილეს ჩემი საჩივარი და საალკო კომისიის თავმჯდომარემ თქვა რომ მატერიალური მდგომარეობა ძალიან რთულია თქვა და მუნიციპალიტეტში გაუჭირდება კომისიის თავმჯდომარეს ჯარი მის 500 ლარის გადახდა და ამიტომაც შემოიფარგლნენ მხოლოდ გაფრთხილებით. Ჟურნალისტი ირმა ზოიძე აცხადებს, რომ დარღვევებზე 69 ოლქის წევრები ხშირად არაადეკვატურად რეაგირებენ. იგი მიიჩნევს, რომ უმჯობესია კომისიის წევრებს ანაზღაურება გაუზარდონ და მათგან კანონის ზედმი წევნი ცოდნა და დაცვა მოითხოვონ. Თუ ვიღაცა აგინა დამკვირვებელს, მერე თავმჯდომარემ შეიძლება თქვას, რომ ის ვინც აგინა, მისი უბნელია და ამიტომ ძალიან კაცრები ნუ იქნებიან, იმიტომ რომ მე უბანში ვერ გაივლის. ან თუ თქვათ ვიღაცამ დაარღვია წესი და კანონი, ძალიან კაცრად ნუ დავჯით, იმიტომ რომ იმას ხალ ქორწილი აქვს და ნუ ჩემი აზრით ესეთ კანონის დარღვევებზე ესეთი რეაგირება ახალისებს მერე ამ ადამიანებს, წახალისება არის ერთგვარი, რომ ხალაც იგივე გაიმეორონ. Საარჩევნო კომისიის წევრების კომპეტენტურობაში ეჭვიში აქვს საქართველოს იურისტთა ასოციაციაშიც, სადაც ამბობენ, რომ ინციდენტის მიზეზი კანონმდებლობის არცოდნა. Ამარჩენებს ეტყობოდა, რომ კომისიის წევრები და შემადგენლობა არ ქონდათ შესაბამისი და სპეციალური ცოდნა საარჩევნო კოდექსისა, რის შემთხვევაში სწორედ ამით იყო გამოწეული დარღვევები და რაც შეეხება ფიზიკური შეურაცხყოფების ფაქტებს დამკვირვებლების მიმართ, როდესაც ადამიანმა რაღაც არის და მიგიჩნდება, რომ შენ ამის ცოდნა არ გაქვს, რატომღაც ისინი უფრო აგრესიულები ხდებოდნენ. საარჩევნო კომისიის წევრებს, რომლებსაც კანონ დარღვევა დაუფიქსირდათ, აღნიშნულ პოზიციაზე საქმიანობა მომავალ არჩევნებზე შეუძლიათ. არასამთავრობო ორგანიზაციები თვლიან, რომ მსგავსი პირებისთვის შეზღუდვა უნდა არსებობდეს და ამ მიმართულებით სამომავლოდ საკითხის ინიცირებას აპირებენ.